დღეს ვისაუბრებ იმაზე, თუ როგორ ხდება ფსიქიკის ფორმირება და განვითარება და მშობლის გავლენაზე ბავშვის პიროვნული სტრუქტურის ჩამოყალიბებაში. რა თქმა უნდა, იდეალური რეცეპტი ბავშვის სწორად ახსნის არ არსებობს, თუმცა შეგვიძლია განვიხილოთ, თუ როგორ შეუძლიათ მშობლებს ბავშვის ახსნა ისე, რომ მათ არ განვითარდეთ სერიოზული ფსიქიკური დარღვევები და დიახ, აქ მშობლის ფაქტორს გადამწყვეტი როლი აქვს. დღეს საუბრობთ პერიოდზე 3 წლიდან 6 წლამდე. გამარჯობა, მე ვარ მაგდა ბერესტი, ფსიქოანალიტიკოსი და ამ არხზე ვეცდები მარტივი და გასაგები ენით ვისაუბროთ ჩვენს მენტალურ ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე. დღეს ვსაუბრობთ პერიოდზე 3-დან 6 წლამდე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და თუ გაინტერესებთ, როგორ უნდა მოიქცეს მშობელი წინა ორ პერიოდში, რომელიც არის დაბადებიდან 8 თვემდე და 8 თვიდან 3 წლამდე, შეგიძლიათ გადახვიდეთ ჩემს არხზე და იპოვოთ შესაბამისი ვიდეო, რომელიც უკვე დევს. რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი 3 წლიდან 6 წლამდე ბავშვის განვითარებაში? პირველი, პოზიტივით დამუხტვა. მეორე, დავეხმაროთ მას, დაინახოს საკუთარი თავი ისეთად, როგორიც არის, რათა გაუჩნდეს წარმოდგენები საკუთარ თავზე. ვაჩვენოთ თუ როგორ შეუძლია ცხოვრებაში საკუთარი უპირატესობების გამოყენება. მესამე, გავაცნოთ სამყარო, რაც შეიძლება მეტი ვესაუბროთ ადამიანებზე და ყველაფერზე, რაც ჩვენს გარშემოა. მეოთხე, არავითარი ძალადობა. მეხუთე, დისციპლინის და წესების შემოტანა მის ცხოვრებაში, რაც დაეხმარება გარე სამყაროს მოერგოს უკეთესად და მიაღწიოს წარმატებას. დავიწყოთ პირველით, ხო? რას ნიშნავს პოზიტივით დამუხტვა? 3 წლის ასაკში ბავშვი გადის ინდივიდუალიზაციის ეტაპს, რაც ნიშნავს, რომ იცვლება მისი წარმოდგენა საკუთარ თავზე და სხვა ადამიანებზე. ადრე თუ დედას მხოლოდ საკუთარი მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად აღიქვამდა, ახლა ხვდება, რომ დედისგან განცალკევებით არსებობს. ეს ქმნის თავისუფლების განცდას, მაგრამ ასევე იწევს შიშსა და ფოთვას. ბავშვი აცნობიერებს, რომ მთელი ცხოვრება მოუწევს დამოუკიდებლად არსებობა და სხვა ადამიანებთან კავშირის დამყარება, რათა მარტოსულობის გრძნობა და შიში დასლიოს. დედას კი ხშირად აქვს სხვა საქმეები ნაკლები დრო მისთვის, რაც მასში იწვევს ეჭვიანობას და ეს ბუნებრივია. დედა სხვებთან მიდის და მე მტოვებს. ბავშვი აცნობიერებს ასევე სიცოცხლის და სიკვდილის არსებობას და სამყაროს უცნაურობას, რაც კიდევ უფრო აძლიერებს შიშს. მშობლის მოვალეობა ამ პერიოდში ყველაფერი განუმარტოს ბავშვს პოზიტიურად და დადებითად, რათა შიშის ნაცვლად ცნობის მოყვარეობა და თავგადასავლების სურვილი გაუჩნდეს. მშობელი უნდა ეცადოს, რომ ბავშვს გაუჩნდეს განცდა, რომ სამყარო კარგი, სასურველი, დადებითი ადგილია. შფოთვა კი ბავშვის მეგობარია, რადგან ის ეხმარება მას მეტი გაიგოს და იპოვოს იდენტობა. ხოლო მშობელმა უნდა აუხსნას ბავშვს საკუთარი ემოციები, დაეხმაროს მათ გაგებასა და მართვაში, რათა მომავალში არ განუვითარდეს შფოთვითი აშლობები და ჰქონდეს ცხოვრების ოპტიმისტური ხედვა. მაგალითად, თუ ბავშვს ეშინია ფრენის, ხო? როგორ უნდა მოვიქცეთ ესეთ დროს? მშობელი უნდა შეეცადოს ამ თემაზე საუბარს. მაგალითად, აუხსნას და მოუყვას, როგორ გაფრინდა პირველად ადამიანი, ამისთვის წინასწარ ამზადებს, განმარტოს მარტივად მექანიზმი ფრენის, დადებითად აღწეროს ფრენის გამოცდილება, დაათვალიერებინოს თვითმფრინავების ფოტოები. აქ ჩვენი მთავარი მიზანია ბავშვის შეკითხვებზე პასუხი გავცეთ მაქსიმალურად მარტივი და გასაგები ენით. ასევე მივცეთ მას ჯანსაღი კომუნიკაცია და ვაჩვენოთ, რომ სამყარო სავსეა საინტერესო შესაძლებლობებით. ნორმალურია, რომ განიცდის ეშინია და ნერვიულობს, თუმცა ამაზე საუბარი შესაძლებელია. შემდეგ ის ამ მექანიზმს ისწავლის ჩვენგან და როდესაც რაღაცის შეეშინდება, ან შფოთვა ექნება, შეეცდება ამ ტიპის კომუნიკაციით საკუთარი თავი დაამშვიდოს. და როგორ გავცეთ პასუხები რთულ შეკითხვებს. მაგალითად, ბავშვები ხშირად გვეკითხებიან ცხოვრებაზე, სიკვდილზე, ხო? არავითარ შემთხვევაში არ უნდა ავარიდოთ თავი ამ შეკითხვებზე პასუხის გაცემას და არ მივცეთ მას მოკლე პასუხები. ბავშვები ყოველთვის უნდა იღებდნენ სიმართლეს, მაგრამ სწორ ფორმაში. მაგალითად,
როდესაც ბავშვი გვეკითხება სიკვდილზე. უნდა განვუმარტოთ, რომ კი ჩვენ ყველანი გარდავიცვლებით, მაგრამ სანამ ეს მოხდება, გვაქვს უამრავი დრო, რომ ვიცხოვროთ, გავიგოთ უამრავი საინტერესო რამ, გვიხაროდეს, გავერთოთ, ვისწავლოთ. თუ გეკითხებათ მაგალითად, დედა, მამა, შენც გარდაიცვლები? ხშირად გვისვამენ ამ კითხვას, ხო? პასუხობთ, მეც რა თქმა უნდა გარდავიცვლები, მაგრამ ჯერ არ იქნება ეს, წინ ძალიან ბევრი თავგადასავალი გველის, შენც გაიზრდები და შეიცვლები. მეც მოვხუცდები, მაგრამ მაინც გავაგრძელებთ ერთმანეთთან ურთიერთობას. შემდეგ მე გარდავიცვლები, შენ კი უკვე შეიძლება მოხუციც იყო. კი ძალიან გეწყინება და გაგიჭირდება, მაგრამ მარტო არ იქნები. გეყოლება საკუთარი ოჯახი, შვილები, შეიძლება უკვე შვილიშვილებიც, მეგობრები. არ ინერვიულო იმაზე, რომ დამკარგავ. რადგან შენ დედიკო და მამიკო, ნახე როგორი ახალგაზრდები და ძლიერები არიან. ჯერ კიდევ უამრავი გეგმა გვაქვს და წინ აუცილებლად გველის საინტერესო თავგადასავალი და აუცილებლად გავაკეთებთ ყველაფერს, რომ დიდი ხანი ვიცოცხლოთ და ერთად დიდი დრო გავატაროთ. თუ ბავშვი გვისვამს ისეთ კითხვას, რაზეც ჩვენ პასუხი არ გვაქვს და ეს გვაბნევს, ხო, ძალიან ხშირად ხდება. რადგან ჩვენც არ ვიცით, ხო? უნდა ვაღიაროთ. ჩვენც არ ვიცით პასუხი. შემდეგ კი ვაწვით მაქსიმალურად იმ ინფორმაციას, რაც ჩვენ გვაქვს, მარტივი და გასაგები ენით. ასევე შეგვიძლია შევთავაზოთ, რომ როცა გაიზრდება და მეტი ინფორმაცია ექნება და გამოცდილებაც, თავად სცადოთ ამ კითხვაზე პასუხის პოვნა და გაცემა. თუ 3 წლამდე ასაკში ჩვენ ბავშვს ვასწავლიდით, თუ როგორ გაუმკლავდეს თავის პირველად მარტივ ემოციებს, 3 წლის შემდეგ ჩვენ მას ვასწავლით უფრო რთულ ემოციებთან გამკლავებას და მათ გაანალიზებას, მაგალითად რაღაცის რწმენა, იმედი, შიშები და ესე შემდეგ. გადავიდეთ მეორე პრინციპზე, ხო? უნიკალურობის განცდის შექმნა. როდესაც ბავშვი გვეკითხება, მაგალითად როგორ გაჩნდა. მშობელმა უნდა აღუწეროს მისი დაბადების ისტორია სიყვარულით. აგრძნობინოს, რომ ის განსაკუთრებულია. ამგვარი მიდგომა ხელს უწყობს ბავშვის თვითშეფასების გაზრდას და ჩამოყალიბებას და საკუთარი თავის რწმენის განვითარებას, რაც მნიშვნელოვან როლს თამაშობს მის მომავალში. თუ ბავშვს თავიდანვე ვასწავლით, რომ ის განსაკუთრებულია და მის დაბადებას დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ჩვენთვის, ის ნაკლებად დაიკარგება ზრდასრულ ასაკში და უფრო მარტივად იპოვის საკუთარ თავს. არავითარ შემთხვევაში არ უნდა ვუთხრათ არ ჩვენ ნათესავებმა, რომ მაგალითად არ გელოდით გოგოს, გვინდოდა რომ ბიჭი ყოფილიყავი. შენ თუ მაგალითად გოგონაა, ვეტყვით რომ მაგალითად აი შენ მამიკოს ბიჭი ხარ. არ არის ეს სასურველი და შეიძლება დამანგრეველიც იყოს. არ შეიძლება. ასევე უნდა დავეხმაროთ ბავშვს დაინახოს საკუთარი თავი ისეთად, როგორიც არის და გაუჩნდეს რეალური წარმოდგენები საკუთარ თავზე. აღზრდის მთავარი მიზანი არის ფსიქიკურად ჯანმრთელი ადამიანის ჩამოყალიბება, რომელიც ადაპტირებული იქნება ცხოვრებასთან. ამიტომ ინდივიდმა უნდა იცოდეს, ვინ არის, როგორ გამოიყენოს საკუთარი შესაძლებლობები და ჰქონდეს სწორი რეალური წარმოდგენები საკუთარ თავზე, ხო? და მოდით განვიხილოთ პიროვნების შემადგენელი 3 ძირითადი ასპექტი. პირველი არის ბიოლოგიური, გენეტიკური ფაქტორი, რომლის შეცვლაც შეუძლებელია, მეორე არის სოციალური, გარემო, რომელშიც ადამიანი იზრდება და მესამე ფსიქოლოგიური, ანუ აქ გვაქვს საქმე მშობლების მიდგომასთან ბავშვის აღზრდის დროს. 3 წლის ასაკიდან ბავშვს უკვე ჩამოყალიბებული აქვს ბიოლოგიური წინაპირობები და მშობლის ამოცანა, მათი გამოვლენა და დასახელება. ამასაკიდან იწყება ძალიან საინტერესო პერიოდი, როდესაც მშობლებს შეუძლიათ ბავშვთან კითხვა-პასუხის რეჟიმში კომუნიკაცია, რადგან ისინი უკვე ფიქრობენ შეკითხვებზე, განიხილავენ სხვადასხვა ვარიანტებს და აგებენ ლოგიკურ კავშირებს. მნიშვნელოვანია, რომ მშობლისთვის ყოველთვის მისაღები იყოს ბავშვის წარმოდგენები საკუთარ თავზე, რაც უნდა განსხვავდებოდეს მათი სურვილებისგან, რადგან ბავშვი არ არის მშობლის სურვილების შემსრულებელი ფუნქცია, ეს ხაზგასმით. იმიტომ რომ ხშირად მშობლები ცდილობენ საკუთარი ოცნებების ან წარსული მიზნების მიღწევას ბავშვის საშუალებით. მინდა პიანისტი გამოვიდეს, რადგან ეს ჩემი დიდი ოცნებაა. გაგვიგონია ალბათ გსმენია. რა თქმა უნდა, მშობელს შეუძლია შესთავაზოს რაღაც ახალი, რაც თავად მას მოსწონს, მაგრამ თუ დაინახავს, რომ ბავშვისთვის ეს საინტერესო არ არის, ან თავს ვერ ართმევს, არ უნდა დააძალოს არავითარ შემთხვევაში.
მშობლის მოვალეობაა კარგად დააკვირდეს საკუთარ შვილს და გაიგოს როგორია ის. შემდეგ კი აუხსნას მას ეს ყველაფერი და დაეხმაროს საკუთარ თავზე რეალური წარმოდგენის შექმნაში. თუ მაგალითად შეგყავთ ბავშვი მუსიკალურ სასწავლებელში, იმიტომ რომ თქვენ ეს ძალიან მოგწონთ, ან რომელიმე სპორტზე, რომელიც თქვენ ძალიან მოგწონთ და შემდეგ აკვირდებით, რომ მას ეს არ მოსწონს, არ გამოსდის, არ არის აუცილებელი 8 წელი ატაროთ. საკმარისია რაღაც პერიოდი დააკვირდეთ და კითხოთ, მოსწონს თუ არ მოსწონს ეს საქმიანობა. ის რომ თქვენ მიგაჩნიათ, რომ მომავალში ეს გამოადგება, არ ნიშნავს, რომ ეს არის ჭეშმარიტება და რეალობა. ასევე თუ ჩვენ მივცემთ ბავშვებს ცრუ ინფორმაციას იმაზე თუ როგორები არიან, მაგალითად, ვეტყვით რომ შენ არ გამოგივა გახდე ფეხბურთელი, რადგან ეს არ არის შენი, ან ფულს ვერ იშოვი, ან პირიქით, შენ აუცილებლად გახდები კარგი ფეხბურთელი, იმიტომ რომ ეს შენი მოწოდება, ან კარგი ექიმი. და მას მომავალში ექნება ცრუ წარმოდგენა საკუთარ თავზე და საკუთარ შესაძლებლობებზე. რამაც შეიძლება ძალიან გაურთულოს ცხოვრება მომავალში. საჭიროა რაც შეიძლება მეტი წარმოდგენის შექმნა საკუთარ თავზე და რომ უმრავლესობა იყოს პოზიტიური, თუმცა არ უნდა იყოს რეალობას მოკლებული. და მნიშვნელოვანია, მშობლის მნიშვნელოვანი როლია ის, რომ განუმარტოს საკუთარ შვილს როგორია. ვიღებთ თვითშეფასების 5 ასპექტს და თითოეულ მათგანზე ვაძლევთ დაახლოებით 10 დახასიათებას. მოდით განვიხილოთ თვითშეფასების ასპექტები, 5 ასპექტი, რომელია? პირველი ეს არის გარეგნობა. პოზიტიური თვისება, რომელი მისი გარეგნობის ნაწილი მოგწონს, ხო, მაგალითად, ლამაზი თვალები გაქვს, ან ლამაზი ღიმილი გაქვს. მეორე ეს არის თვისებები, რომლებიც გამოხატავენ ინტელექტს, მაგალითად, ჭკვიანია, მოხერხებულია, სწრაფად იღებს გადაწყვეტილებებს, შეგვიძლია ამ ყველაფერს ხაზზე გავუსვათ. მაგალითად, ხშირად ვუთხრათ, რომ როგორი ჭკვიანი ხარდე, ან როგორი მოხერხებული ხარ და ეს შემდეგ. მესამე, კარგი ხასიათის ნიშნები. თქვენ რომელს ამჩნევთ, რომელიც მოგწონთ მასში ყველაზე მეტად? მაგალითად, მხიარულია, კარგი იუმორი აქვს, მას ეს შემდეგში ეცოდინება. მეოთხე, მიღწევები. მიღწევების ჩამონათვალი, რომელიც ყოველდღიურად იზრდება, აუცილებლად. მეხუთე, განსაკუთრებული ასპექტები, თვისებები, რომლებიც გამოარჩევენ მას სხვებისგან. ანუ რა ხდის მას ესეთ განსაკუთრებულს? მაგალითად, თქვენ შვილს შეუძლია უცებ დაიმახსოვროს რაღაც ლექსი. და ეს არის საოცარი, ან საოცრად თამაშობს ბურთით. სწორი კომუნიკაცია. მშობლები ხშირად მეკითხებიან, როგორ შევაქოთ ბავშვი სწორად. მნიშვნელოვანია სწორად და სისტემატიურად მიეცეთ პოზიტიური თვითშეფასებები, რადგან ბავშვმა შეიცნოს საკუთარი თავი. მაგრამ თუ მშობლს არ აქვს უნარი დაინახოს საკუთარი დადებითი მხარეები, მისთვის რთული იქნება სწორი კომუნიკაცია ბავშვთან, ამიტომაც ყველა მშობელმა უნდა დაიწყოს ამის შესწავლა საკუთარი თავიდან. დავიდეთ მესამე პრინციპზე და ეს არის გავაცნოთ ბავშვებს სამყარო მაქსიმალურად პოზიტიურად. 3 წლის ასაკიდან ბავშვი იწყებს ინდივიდუალური ურთიერთობების ჩამოყალიბებას ცალკე დედასთან, ცალკე მამასთან. საკუთარი სქესის მქონე მშობელი მისთვის ხდება მისაბაძი მაგალითი, რომლისგანაც ის იღებს შეფასებულ და შერჩეულ იდენტიფიკაციებს. ეს ნიშნავს, რომ ბავშვს შეუძლია აითვისოს ის თვისებები, რაც მას ერთ-ერთ მშობელში მოსწონს. მაგალითად, როცა ბიჭი იღებს მამის პოზიტიურ თვისებებს, ის ამ თვისებებს ყოველთვის ამოწმებს დედასთან. თუ დედა დადებითად აფასებს მამას, მაშინ მისთვის მარტივია ამ თვისებების მიღება. ხოლო თუ დედა ნეგატიურად აფასებს მამის რომელიმე თვისებას, მაშინ ის ამ თვისებებს არ მიიღებს. ასევე ამ საკში აუცილებელია და უნდა ვეცადოთ მაქსიმალურად არ გავლანძღოთ მეორე მშობელი, რადგან ეს შეუსლის ხელს იდენტიფიკაციის პროცესს. ბავშვი იდენტიფიკაციის მეშვეობით სწავლობს მშობლის ემოციების აღქმას. მაგალითად, თუ დედა რაიმეზე განაწყენდა ან დასევდიან და ბავშვი ეჭდება ეს არ ჩაიდინოს. ბავშვებისთვის მისაბაძი ადამიანები პირველ რიგში არიან მშობლები. ისინი ავსებენ ბავშვების ფსიქიკას წარმოდგენებით საკუთარ თავს და სამყაროზე. მშობლებმა უნდა ასწავლონ მათ ის სამყაროზე, რაც თავად იციან, რადგან ბავშვმა მომავალზე ამაზე ააგოს საკუთარი მსოფლმხედველობა.
ჰაინს კოხუტის ფსიქოანალიტიკოსის, რომელმაც შეიმუშავა ნარცისულ სტრუქტურებთან მუშაობის მეთოდები, მისი აზრით ნარცისებს ახასიათებთ ტოქსიკური სირცხვილი, რომელიც მათ მოგონებებს წამლავს. ნარცისული სტრუქტურის ადამიანები, ისევე როგორც ნევროტურები, არიან ინდივიდები, რომლებსაც გააჩნიათ როგორც ემპათია, ასევე ინტროსპექცია. და მათთან მუშაობისას მნიშვნელოვანია სწორედ ინდივიდუალური ურთიერთობების აწყობა. ეს ნიშნავს, რომ მუშაობის პროცესში მათ უნდა შეიცნონ და მიიღონ სხვა ადამიანების ინდივიდუალურობა. კოხუტმა შეამჩნია, რომ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ნარცისების რაოდენობა გაიზარდა. და რატო ხო? ამას ის უკავშირდებდა ომის შემდეგ ოჯახების მოწყობის წესის შეცვლას. ანუ ბევრი ოჯახი გადავიდა სოფლიდან ქალაქში, ამერიკაშია ეს საუბარი და ბავშვი იზრდებოდა ან ორ, ან ერთ მშობელთან, სხვა ოჯახის წევრების და ნათესავების გარეშე. ნევროტიკები, ფსიქოანალიტიკური სტრუქტურაზე გვაქვს საუბარი, ეს არიან ბავშვები, რომლებსაც მისაბაძად და იდენტიფიკაციისთვის ბევრი ფიგურა ჰყავდათ. დედა, მამა, ბებია, ბაბუა, ბიძები, ნათესავები. ხოლო ნარცისული სტრუქტურის ადამიანებს ნაკლები. იყო ნევროტიკი უფრო მომგებიანია, რადგან ხარ გახსნილი, ანუ უფრო ღია და მდიდარი იდენტიფიკაციის შესაძლებლობები გაქვს. რაც ფსიქოტიკურ სტრუქტურას ამდიდრებს. ნარცისებს კი აქვთ ძლიერი შინაგანი კონფლიქტი მესს და გარეშემპანოს შორის. მნიშვნელოვანია ბავშვობიდან მივაჩვიოთ ბავშვების სხვადასხვა ასაკობრივი კატეგორიის ადამიანებთან ურთიერთობას. თუ ბავშვი ინტერესდება სხვა ადამიანებთან მეგობრობით, არ უნდა შეუზღუდოთ ეს სურვილი არავითარ შემთხვევაში. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ეს ადამიანი არ მოგწონდეს, ან ცოტა გშურდეს, რომ მათთან ბავშვი დიდი ხნით ურთიერთობს და აღფრთოვანებულია. თუ ის ინტერესდება სხვა ადამიანებთან ურთიერთობებით, არ უნდა შევუზღუდოთ ეს სურვილი, რადგან ეს ეხმარება შეიძინოს სხვადასხვა იდენტიფიკაცია, რაც ამყარებს მის ფსიქიკურ სტრუქტურას. ზოგჯერ ბავშვებს უჭირთ სკოლაში სხვა ბავშვებთან ურთიერთობა, რაც შეიძლება გამოწვეული იყოს ჩაკეტილი სისტემით. ბავშვებისთვის შთაბეჭდილებების მიღება სასურველია პასიური ფორმით, მაგალითად, წიგნების კითხვით, ისტორიების მოყოლით, ან საინტერესო ადგილების მონახულობით. 3-4 წლის ასაკში ბავშვის გადატვირთვა რთული აქტივობებით არ არის აუცილებელი. განვითარება ნიშნავს დაინახოს, რა შეიძლება იყოს და რატომ შეიძლება იყოს საინტერესო და არა მექანიკური ცოდნის ჩანერგვას არსის გარეშე. მეოთხე პრინციპი ავარიდოთ ბავშვები ძალადობის ყველანაირ გამოვლინებას და რა იგულისხმება ძალადობაში. 3 წლის ასაკიდან ბავშვი იწყებს მშობლების განსაკუთრებულად სიყვარულს. რაც შეიძლება შევადაროთ პირველ სიყვარულს, ამ ასაკში ბავშვები გამოხატავენ განუსაზღვრელ სიყვარულს და ხშირად აძლევენ კომპლიმენტებს მშობლებს. დედა რა ლამაზი ხარ, როგორ გიხდება ეს კაბა, ან მამა, როგორი ძლიერი ხარ და უამრავი სხვა კომპლიმენტის მოფიქრება შეიძლება და ხანდახან ძალიან გვიკვირს ეს და გვსიამოვნებს. ეს ძლიერი სიყვარულის გზნობა მათ ძალიან გზნობიარეს და სუსტებს ხდის, რაც მშობლებს დიდი ცდუნების წინაშე აყენებს. გამოიყენონ ეს მდგომარეობა და მიმართონ ბავშვის საკუთარი სურვილების შესაბამისად. გვახსოვდეს, ბავშვის ფლობა არ არის დასაშვები. შვილის აღზრდა არის ერთგვარი ქველმოქმედება და დისტანციის შენარჩუნება არის აუცილებელი. და რა იგულისხმება, როდესაც თუნებაზე ვსაუბრობ, ხო? მაგალითად, როდესაც მშობელი ბავშვის ხარჯზე ცდილობს საკუთარი ემოციური მოთხოვნილებების დაკმაყოფილებას. და როდის იწყებს მშობელი ამას წარმოვიდგინოთ დედა, რომელსაც აქვს დაუკმაყოფილებელი ემოციური სურვილები და მოთხოვნილებები, რომლებიც მისი მშობლებისგან ვერ დაკმაყოფილდა. ასეთ შემთხვევაში დიდი რისკია, რომ დედამ საკუთარი შვილი გამოიყენოს ამ მოთხოვნილებების დასაკმაყოფილებლად. ანუ გამოიყენოს შვილი, რათა მიიღოს ის, რაც საკუთარ მშობლებს უნდა მიეცათ მისთვის. მშობელი შეიძლება ვერაცნობიერებდეს, რომ ბავშვს რეალურად არ შეუძლია მისი მოთხოვნილებების დაკმაყოფილება და ამასთან ერთად მშობელი შეიძლება განიცდიდეს ნეტარების განცდა სიამოვნების იმის გამო, რომ შვილი ასეთი დაინტერესებულია მისით და შეიძლება ხშირად ვერ ხედავდეს საზღვარს საკუთარ თავსა და ბავშვს შორის. და რა არის ძალადობის არსი? მშობელი ხელმძღვანელობს ორი ძირითადი მიზნით. პირველი,
კონტროლი, კრიტიკა, მაგალითად თუ შვილი დედის მეგობართან ან მეზობელთან ერთად იყო და დაბრუნებისას აღფრთოვანებით საუბრობს მასზე. ეს შეიძლება დედას ან დედაში ამან იმედგაცრუება გამოიწვიოს ან ეჭვიანობა და შეიძლება იფიქროს, ჩემი ბავშვი სხვებთან თავს უკეთ გრძნობს ვიდრე ჩემთან. ან მეგონა რომ ჩემ შვილს ყველაზე მეტად მე უნდა გვარებოდი და მე მოვწონებოდი, მაგრამ ესე არ არის და ეს აბსოლუტურად ნორმალური გრძნობაა. რომ მშობელი განიცდის ეჭვიანობას, ცოტა ბრას, იმედგაცრუებას და ცოტა სევდას. თუმცა აუცილებელია ამ ემოციების გაცნობიერება და მათთვის სახელის დარქმევა. როგორ უნდა მოვიქცეთ? შეამჩნიეთ და გაანალიზეთ თქვენი გრძნობები. იფიქრეთ, რატომ განიცდით ამ ემოციებს და ხშირად ისინი მოდის ბავშვობის დაუკმაყოფილებელი მოთხოვნილებებისგან და არ გაავრცელოთ ეს გრძნობები ბავშვებზე. მაგალითად, როგორ არ უნდა მოვიქცეთ? შენ რა ბოთე ხარ? აი, ნინოშვილი შენზე ჭკვიანია. და ესე შემდეგ. ეს ფრაზები ბავშვს დანაშაულის გრძნობას, სირცხვილს და შიშს აღძრავს მასში. რაც აიძულებს მას შეიცვალოს თქვენი მოთხოვნების შესაბამისად. მშობლებმა უნდა გააცნობიერონ საკუთარი გრძნობები და არ გადაიტანონ ისინი შვილებზე. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ბავშვებს ჰქონდეთ უკეთესი გამოცდილება, ვიდრე მშობლებს. გახსოვდეთ, შვილებს არ შეუძლიათ თქვენი მშობლების ვალდებულებების შესრულება, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ მათთვის უკეთესი პირობების შექმნა. მეხუთე პრინციპი. დისციპლინა. ეს ბავშვისთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რომ მარტივად შეძლოს ცხოვრებისეული გამოწვევების მიღება მომავალში. აქ კრიტიკა და შექება ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორებია. კრიტიკა და წესები. კრიტიკა უნდა არსებობდეს, ისევე როგორც წესები და აკრძალვები, თუმცა ისინი ყოველთვის უნდა იყვნენ კონსტრუქციული. მათ გარეშე ადამიანს გაუჭირდება განვითარება, რადგან არ ექნება საზღვრების შეგრძნება. თუ ბავშვს აკრიტიკებთ, ეცადეთ არ გამოიწვიოთ მასში შიში და კარგად აუხსნათ მიზეზ შედეგობრივი კავშირები. ჯანსაღი კრიტიკა მნიშვნელოვანია მისი მომავლისთვის, რათა არ განუვითარდეს სხვადასხვა ტიპის დამოკიდებულებები. დისციპლინის მნიშვნელობაც ასევე ძალიან დიდია. ბავშვს უნდა ესმოდეს, რომ თუ მას სურს რაიმე, ანუ აქვს მიზანი, მას შეუძლია მიაღწიოს ამას, თუ მიყვება გეგმას და ნაბიჯებს. არ არის აუცილებელი, რომ დავაკმაყოფილოთ მისი ყველა სურვილი და კაპრიზი. ესე მას არ ვაძლევთ საშუალებას დაგეგმოს და ისწავლოს თმენა და როგორ მიაღწიოს მიზნებს. როდესაც მაღაზიაში ხართ და უეცრად ბავშვთა თამაშო მოუნდა და გთხოვთ დაუყოვნებლივ უყიდოთ, არ არის სავალდებულო, ესე მოიქცეთ და დაუკმაყოფილოთ ეს სურვილი, რომელიც შემდგომში უკვე საჭიროებად გადაიქცევა. ესაუბრეთ მას საკუთარი სურვილის შესახებ, იმაზე თუ რატომ მოსწონს ეს კონკრეტული სათამაშო, როგორ ითამაშებდა. რეალურად ბავშვს თქვენთან კომუნიკაციის სურვილი უფრო აქვს. სათამაშოზე მნიშვნელოვანი და სასიამოვნო მშობლის ინტერესი და მასთან კომუნიკაციის შესაძლებლობაა, თანაც ეს ფანტაზიის უნარსაც განუვითარებს. და ბოლოს აღზრდა უნდა იყოს თანმიმდევრული და გააზრებული. უნდა გვახსოვდეს, რომ დროთა განმავლობაში ბავშვის სიყვარული ჩვენდამი ნელ-ნელა შემცირდება და ამისთვის მზად უნდა ვიყოთ, უნდა მოვემზადოთ. ნუ გვექნება იმის ილუზია, რომ ბავშვი დააფასებს თქვენს შრომას, რადგან ის არ არის ვალდებული, ეს ყველაფერი მას არ ახსოვს, ეს თქვენი როგორც მშობლების გამოცდილებაა და არა მისი. არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ კარგი მშობლობა არ არის მხოლოდ დედობა ან მამობა. მნიშვნელოვანია, რომ საჭირო დროს ბავშვი თავისუფლად გავუშვათ და ვიპოვოთ კმაყოფილება საკუთარ თავში და ურთიერთობებში. ჩვენი შვილები პირველ რიგში შეგვაფასებენ ჩვენ როგორც ადამიანებს და არა როგორც მშობლებს. და ბოლოს ორი დამატებითი რჩევა. პირველი, შეიძლება არ მოგეწონოთ, მაგრამ მაინც გეტყვით. ბავშვს თქვენ საძინებელში ან თქვენ საწოლში არაფერი ესაქმება. ამით ხელს უშლით მის სეპარაციას თქვენგან. მეორე, მოუხადეთ ბავშვებს ბოდიში, თუ თვლით, რომ არასწორი ხართ. მაგალითად, თუ შემთხვევით უყვირეთ ან უხეშად მოეკეცით, ხდება ხოლმე, ხო? აუცილებლად მოუბოდიშეთ და აუხსენით, რატომ უხდით ბოდიშს. ეს მათ ასწავლით, რომ ბოდიშის მოხდაში საშიში და სასირცხვილო არაფერია. ნუ დაავალდებულებთ მას, მხოლოდ მათ გიხადონ ბოდიშები. აი გაიხსენეთ თქვენ, რამდენჯერ მოუხდიათ თქვენ მშობელს ბოდიში ბავშვობაში.
რეალურად ამას საოცარი ძალა აქვს. დღეისათვის სულ ეს იყო და თუ კითხვები გექნებათ, როგორ უნდა მოაგვაროთ ესა თუ ის პრობლემა ამ ასაკში ბავშვებთან, ან თუნდაც სხვა ასაკში, შეგიძლიათ დამიწეროთ კომენტარებში, ჩემთვის ნათელი გახდება ესე, რაზე უნდა ვისაუბრო მომდევნო ვიდეოებში. თხოვთ გამოიწეროთ ჩემი არხი, რადგან ჩემთვის ეს მნიშვნელოვანია, მოიწონოთ ეს ვიდეო და ვიკომუნიკაციოთ ერთმანეთთან კომენტარების საშუალებით. ნახვამდის.